მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. აქციების დროს დაკავებული 19 წლის საბა ჯიქია მოსამართლემ პოლიციაზე თავდასხმაში დამნაშავე ცნო. პოლიციაზე თავდასხმაში ბრალდებული 19 წლის საბა ჯიქია სასამართლომ დამნაშავე ცნო. 18 წლის სტუდენტი საბა ჯიქია პოლიციაზე თავდასხმის ბრალდებით 2024 წლის 5 დეკემბერს დააკავეს. პროკურატურა მას 2024 წლის 30 ნოემბერს რუსთაველის გამზირზე მიმდინარე საპროტესტო აქციაზე პოლიციელისთვის ფეხის ჩარტყმას ედავებოდა. საქმეში დაზარალებულად იყო ცნობილი შინაგან საქმეთა სამინისტროს გედედეს თანამშრომელი ბექა გოტიაშვილი, რომელიც ამბობდა, რომ დაზიანება არ მიუღია. საბა ჯიქია წარდგენილ ბრალს პროცესის არც ერთ ეტაპზე არ აღიარებდა. მოსამართლემ ჭრედლიშვილის განცხადებით, სასამართლომ გადაწყვეტილება სასამართლოში გამოკვლეული მტკიცებულებების საფუძველზე მიიღო. მისივე თქმით, სასამართლო სხდომაზე დაკითხული მოწმეების ჩვენებით დადასტურდა, რომ პირი, რომელმაც პოლიციელს ფეხი ჩაარტყა, საბა ჯიქია იყო. მოსამართლის გადაწყვეტილებას დარბაზში ხმაური მოყვა. საბა ჯიქიას ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლის პირველი ნაწილი ჰქონდა წარდგენილი. ის გავიდა სათათბიროდ და მე განზრახ ვამოწმებდი მას, რასაც კითხულობდა იმ ტექსტის დაკითხვას და სათათბიროდ გასვლას და ამ ტექსტის დაწერას რა დრო დაჭირდებოდა. ჩვენ ვნახეთ, რომ თამარ ჭედრიშვილის წაკითხული ტექსტის განმარტებას უფრო მეტი დრო დაჭირდა, ვიდრე სათათბირო ოთახში გასვლას. ეს იმას ნიშნავს პირდაპირ, რომ ქალბატონო თამარმა საბოლოო სიტყვამდე უკვე დაწერილი განაჩენით მოვიდა. ეს იმას ნიშნავს, რომ მოსამართლეები უკვე წინასწარი განწყობით ჩამოდიან პირველივე პროცესზე, როდესაც ადასტურა. მეორე ქალბატონო თამარმა თქვა, რომ თურმე ჰაბიდოსკოპიური ექსპერტიზა საერთოდ არ ჭირდება და ასევე ქალბატონმა თამარმა განმარტა ის, რომ თუ მთავარ გამომძიებას დავკითხავთ საქმეზე, დანარჩენი მოწმეების დაკითხვა საჭირო საერთოდ არ იქნება, რაც არის კანონის სრული დარღვევა და მეორე კურსელის სისხლის სამართლით დაინტერესებული სტუდენტიც კი მიხვდება იმას, რომ ქალბატონმა თამარმა დღეს გააუქმა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი თავის დარბაზში. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებით დარწმუნებულია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არ ჩატარდება. მისივე თქმით, ამ ქვეყანაში ვინმეს თუ სჯერა, რომ ადგილობრივი არჩევნები ჩატარდება, ეს არის დიდი მითი. სალომე ზურაბიშვილმა სამოქმედო გეგმაზე ისაუბრა, წინააღმდეგობის კამპანიის გაძლიერებაზე, ოპოზიციის ერთიანობაზე, დროებით მთავრობასა და ახალ საპარლამენტო არჩევნებზე, რომელიც დემოკრატიულ და მიუკერძოებელ გარემოში უნდა ჩატარდეს. სალომე ზურაბიშვილის თქმით, არ აწყობთ არც არჩევნებში მონაწილეობის და არც ბოიკოტის კამპანია. მისი განმარტებით არ არსებობს ბოიკოტის მაგალითი, რომელიც გამარჯვებად გამოცხადდა. ზურაბიშვილი ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს გონზე მოსვლისა და ერთიანობისკენ მოუწოდებს. მისი აზრით უნდა გაძლიერდეს და გაცოცხლდეს წინააღმდეგობის პლატფორმა, რომელმაც უნდა ჩამოაყალიბოს გარდამავალი მთავრობა. მისივე თქმით, სამოქმედო გეგმა პროგრამა არის ქართული ქარტია, რომელსაც განახლება სჭირდება. ჩვენი თემა არის როგორ გავაძლიეროთ ის პროტესტი, რომელმაც მოგვიყვანა ყველა ჩვენ ამ დღემდე. ამ გეგმის ნაწილი არის სწორედ აღიარება, რომ არავინ არ გაიმარჯვა, არავინ არ დამარცხდა და ჩვენ არ მივდივართ ამ არჩევნების ფარსში, არ მივიღებთ მონაწილეობას, მაგრამ მივიღებთ ყველანი მონაწილეობას ამ ბრძოლის ბოლო ეტაპში. ეს მოითხოვს პირველ რიგში, რომ პლატფორმა, წინააღმდეგობის პლატფორმა გაძლიერდეს, გაცოცხლდეს, მე ჯერ ვიტყოდი, გაძლიერდეს და გაფართოვდეს. ამ პლატფორმამ უნდა ჩამოაყალიბოს ის, რაც გვაკლია დღემდე, რაც უნდა ქონოდა ბევრად ადრე და რასაც ქვია გარდამავალი მთავრობა. იმიტომ რომ არავის არ უყვარს ვაკუუმი. ჩვენი საზოგადოების წუხილი და მისი შეიძლება ნაკლების ჩართულობა ამიდანაც გამომდინარეობს, რომ ვერ ხედავს ესენი თუ არა, აბა ვინ. მესამე რაც გჭირდება, ეს არის სამოქმედო გეგმა, რასაც ქვია პროგრამა და გვაქვს. ეს არის ქართული ქარტია. შეფასებების თემაა სალომე ზურაბიშვილის განცხადება, რომელიც კრიზისიდან გამოსვლას ოპოზიციის ერთიანობაში ხედავს, თუმცა ოპოზიციურ პარტიებში აზრები და გეგმები კვლავ ურთიერთსაწინააღმდეგოა.
ნაციონალური მოძრაობა ყოფილი პრეზიდენტის განცხადების მხოლოდ იმ ნაწილს იწონებს, სადაც ზურაბიშვილი არჩევნებში მონაწილეობის დაუშვებლობაზე საუბრობს. მართველი გუნდისთვის კი ზურაბიშვილის მიერ წარმოდგენილი გეგმა გეგმის არქონას ნიშნავს. რაც შეეხება ქალბატონის სალომეს განცხადებას, რა თქმა უნდა მივესალმებით იმ ნაწილს, რომ იგი ფარს უწოდებს სწორედ რუსულ სპეცოპერაციას, ხოლო რაც შეეხება მეორე ნაწილს, ჩვენთვის გაუგებარია, რატომ არ ესმის მას, რომ როდესაც ლაპარაკია ფარსზე, როდესაც ლაპარაკია რუსულ სპეცოპერაციაზე, მასში მონაწილეობა არ უნდა მიიღო იურიდიული ენით და პოლიტიკური ენით ამას ბოიკოტი ქვია. ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ქალბატონის სალომეს პოზიციას, მის ჩართულობას ძალიან დადებითად ვაფასებდით და ვაფასებთ პროევროპული ფლანგის გაძლიერებაში, თუმცა მისი განცხადებით ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის და ჩვენს გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით არაფერი იცვლება. ჩვენთვის რეჟიმთან ბრძოლის გზა გადის დემოკრატიის ერთ-ერთი ინსტრუმენტის არჩევნების გამოყენებით, რადგან ვთვლით, რომ მშვიდობიანი ფორმა დღესდღეობით მნიშვნელოვანია იყოს გამოყენებული რეჟიმთან ბრძოლის დროს. მე ზოგადად საერთოდ არ მიხარია, რომ ოპოზიციის საქმე ამ ქვეყანაში უკან და უკან მიდის და ხოცები რასაც უნდა იმას აკეთებენ და ფაქტობრივად ბესპრეცედენტი აქვს მოწყობილი ქვეყანაში. ქალბატონის სალომეს დაჯერება არაფერში არ შეიძლება. სანამ ქალბატონის სალომე არის ოპოზიციის ლიდერი, ხოცები საფრთხოდ არიან საბანში გახვეულები, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ მე ზოგადად ქალბატონის სალომეს ყველა გამოსვლას ველოდები, როგორც მომდევნო სპექტაკლს, როგორც დაცინვას, როგორც ოპოზიციური ამომრჩევლის, ისე თავად ოპოზიციონერების. თან ეუბნება, რომ იცი რა, ბოიკოტი შედეგის მომტანი არ არისო, მაგრამ მონაწილეობის მიღებაც ეს უსაფუძვლო და არაფრის მომტანი იქნებაო და კითხვა გვაქვს, რა გავაკეთოთ ქალბატონ სალომე? ჩამოვყალიბდეთ, რა რჩევებს აძლევთ ამ ოპოზიციას? დაიბნა ხალხი. ხო და თქვენც უხერხულში ვარდებით მე, არაფერი. აი სიგიჟების ფეერვერკია. ვინ რას აწვება, რა მიმართულებას, რა უნდა თვითონაც ვერ გაიგეს, რატო? იმიტომ რომ ხელოვნური ეს პროცესი. ამათ შინაგანად კი არ არის. იქიდან რასაც უკვეთავენ და შემდეგ უბრალოდ ამის რეალიზაციას ვერ აკეთებს ეს ქალი, რომ რაზე გააკეთოს გათვლა და ამიტომაც არის მე გამოსდის აი ესეთი სისულელე. გუშინ ევროპარლამენტარებმა 410 ხმით საქართველოს საკითხთან დაკავშირებით მწვავე რეზოლუცია მიიღო. ევროპარლამენტარები საქართველოში მიმდინარე პროცესებს კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გასულ პროცესს უწოდებენ და ერთადერთ გამოსავალად ახალი საპარლამენტო არჩევნები მიაჩნიათ დემოკრატიულ და თავისუფალ გარემოში. ამაზევე საუბრობს საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც გუშინ სამოქმედო გეგმა გაგვაცნო და წინააღმდეგობის პლატფორმის გაძლიერება დაანონსა, რომელიც ახალ საპარლამენტო არჩევნებამდე მიგვიყვანს. დღეს აღნიშნულ საკითხზე გურია ტივის გადაცემაში სივრცე დიალოგისთვის სტუმარი ლელო ძლიერი საქართველოსთვის პოლიცსაბჭოს წევრი ვადო სურგულაძე ისაუბრებს, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით თავის პოზიციას და შეხედულებებს გაგვაცნობს. და ყველა გზა, ყველა ბრძოლის ველი, რაც არსებობს, ყველაფერი არის გამოსაყენებელი, მაგრამ თქვენ კიდევ ვკითხავთ, პარტია არ დაზიანდება, დიახაც შეიძლება დაზიანდეს და სერიოზულადაც დაზიანდეს. ამის რისკები არსებობს. და რაც გააკეთებს და რაც მოიმოქმედებს ეს რეჟიმი, ამას მთავრობა არ ქვია, რეჟიმი ალბათ უფრო კარგად აღწერს ამას მდგომარეობას. იცით რომ ჩვენი ორივე ლიდერი ციხეში. კიდევ ჩვენი ორი თანამებრძოლე, ჩემი მეგობარი ვეფხო კასრაძე, ჩემი ვეტერანი ადამიანი და დიდი ხანიაო. ყველა კონფლიქტიდან სადაც მე ვიყავი, ვეფხოც იყოი და ჩემი მეგობარი მეორე ჩემი მეგობარი ვასკო კაძელაშვილი ციხეში ზის. არაფელზე, მართლაც არაფელზე და ერთთავრობა ხვალ რას გამოიგონებს და რას იტყვის? კი, წააგებთ ამ არჩევნებს. ის შეიძლება წავაგოთ. მაგრამ ვაჩვენებთ, რომ აჩერება მეტი ხალხი თუ გამოვა, ვაჩვენებთ, რომ არა, ესე არ არის თქვენ როგორც გინდათ და ხალხს არ მოწოლხარ. აი ეს არის ამოცანა, კიდევ ამბობ, რომ ყველა 3200-ზე მეტი უბანი ვაქციოთ პატარა წინააღმდეგობის ველად. აჭარაში ნარკოდანაშაულის ბრალდებით უცხო ქვეყნის 3 მოქალაქე დააკავეს.
აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ისრაელის მოქალაქე 1984 წელს დაბადებული მუკუ, რუსეთის მოქალაქე 2004 წელს დაბადებული ემუ და ბელორუსის მოქალაქე 1997 წელს დაბადებული ვნუ სხვადასხვა დროს დააკავეს. დანაშაულები 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცავებმა დაკავებულების პირადი და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკის შედეგად ნივთკიცებად ამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით მიმდინარეობს. ნოდარ დუმბაძის მეხუთე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში გუშინ მაყურებელმა ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის სპექტაკლი იავნანამ რა ქნა იხილა. გუშინ თეატრალური ფესტივალის ფარგლებში იაკობ გოგებაშვილის ყველასათვის ცნობილი და საყვარელი მოთხრობის იავნანამ რა ქნას მიხედვით დადგმული სპექტაკლი იხილა მაყურებელმა. პატარა და დიდი მსახიობების ერთობლივი თამაშის სცენაზე საკმაოდ კარგ ეფექტს ქმნიდა. სპექტაკლის საკუთარი ინტერპრეტაციით წარმოადგინა რეჟისორმა ვატო ჯუღელმა. მოქმედება საგაკვეთილო პროცესის ფონზე მიმდინარეობს. მთხრობელი სკოლის მასწავლებელია, რომელიც თავის მოსწავლეებს საინტერესო ამბავს პატარა ქეთოს შესახებ უყვება. მასწავლებელი ურთიერთობას ამყარებს დარბაზში მყოფ აუდიტორიასთან, ბავშვებთან, რის გამოც სპექტაკლი სახალისოა, თუმცა ინარჩუნებს თავის სახეს, არის მეტად ემოციური და ბედნიერი დასასრულით. სპექტაკლის შემდეგ ზესტაფონის თეატრს ნოდარ დუმბაძის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალისგან დიპლომი, ფესტივალის სპეციალური სიმბოლო და სასაჩუქრე ხურჯინი გადაეცა. ფესტივალის სპონსორთა სპეციალური ხურჯინი ნამეტანილია. ნოდარ დუმბაძის სახელობის ფესტივალი, რომელიც იმართება ოზურგეთის თეატრში, ეს მე მიმაჩნია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი ქართული თეატრისთვის და ქართული თეატრის და განსაკუთრებით რეგიონის თეატრების განვითარებისთვის. და ჩვენ ეს არ არის პირველი ჩვენი ვიზიტი ოზურგეთში. ჩვენ ხშირად და აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას და დღესაც წარმოვადგინეთ უკვდავი იაკობ გოგებაშვილის ნაწარმოები დედაენა. და ვფიქრობ, რომ ჩვენი გზავნილი დღევანდელი სპექტაკლის ის იყო მაყურებელთან, რომ დღესდღეობით რაღაც ქართულ სიტყვას, ქართულ ანბანს ცოტა რაღაც მოდიფიცირებას განიცდის და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ამ ხრივ მიმზიდველი გავხადოთ მაყურებელი. ეს რამდენად გამოვიდა, ეს მეორე საკითხია, თუმცა ჩვენი ჩანაფიქრია ეს იყო მთელი შემოქმედებითი ჯგუფის. უღრმეს მადლობას ვუხდი ბატონო ვასო ჩიგოგიძეს იმისთვის, რომ აი ამ ხელა მნიშვნელობის საქმეს ორგანიზატორებს თავის გუნდთან ერთად და მინდა რომ წარმატება უსურვოთ თვითონ მას და ფესტივალს და თეატრს და ყველა იმ გუნდის წევრს, ვინც ჩართულია ამ საქმეში. ჩემთვის ეს იყო პირველი სპექტაკლი, მე ძალიან მომეწონა და ძალიან აღფრთოვანებული ვარ და ასეთ ფესტივალში რომ მოხდით ძალიან მიხარია და ძალიან ვიშრომეთ ბევრი ყველამ და მივახცეთ წარმატებებსაც. უკვე მეორედ ვარ ამ ფესტივალზე და ყოველთვის ძალიან მიხარია აქ ჩამოსვლა. ძალიან საოცარი თეატრი გაქვთ ოზურგეთს და დღეს ვაჩვენეთ იავნანამ რა ქნა. ეს სპექტაკლი იმიტომ იყო უფრო შთამბეჭდავი, რომ ჩემს მეგობართან ერთად, პატარა მეგობართან ერთად ვითამაშე და ძალიან კარგი პარტნიორია სცენა. ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი, რადგან მე მაქვს წანაკითხი იავნანამ რა ქნა, მაგრამ ახლა უფრო დიდი შთამბეჭდილება მივიღე თუ რა მოხდა ამ სპექტაკლში და უფრო გავიაზრე, რადგან რეალურად როცა წარმოისახებს რაღაცას უფრო კაია. ეს სპექტაკლი იყო ძალიან ლამაზი, საინტერესო და ზუსტად ნაწარმოების მიხედვით იყო. მე ეს წაკითხული მაქვს და ისე ნაყურებით. და ძალიან კარგი იყო. ეს ნაწარმოები მაქვს წაკითხული და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო, ხიარული და რაც მთავარია, ძალიან ლამაზი იყო.
რადგან დედა როდესაც გიმღერის, დედიკოს სიმღერა სულ გულში გაქვს. მინდა ამ სპექტაკლთან შედარებით თქვა, რომ ძალიან ლამაზი იყო ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო, ძალიან მომეწონა მინდა გითხრათ და ყველას დიდ მადლობას ვუხდი, რომ ასეთი ძალიან ლამაზი სპექტაკლი შექმნა. მე ეს ნაწარმოები სკოლაში ვისწავლე და დამაინტერესა და როცა თეატრში ვნახე, კიდე უფრო დამაინტერესა და განსაკუთრებით მომეწონა, რომ დედის იავნანა გაახსენდა. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გებშვიდობებით, კარგად გრძანდებოდეთ.